ქალბატონებო და ბატონებო, ძვირფასო საზოგადოებო. მინდა მოგმართო თქვენ და საქართველოს თითოეულ მოქალაქეს, რათა გამცნოთ ერთი მეტად მნიშვნელოვანი და სასიამოვნო სიახლე. ყველას კარგად მოგეხსენებათ, თუ როგორ ვითარდება ქვეყანაში მოვლენები ბოლო თვეების განმავლობაში. ტელეფონით საუბრების ხანგრძლივობა მკვეთრად გაიზარდა. გამწაფდა მოთხოვნა მობილურ ინტერნეტზე. ამის გათვალისწინებით Geocell-მა მიიღო შემდეგი გადაწყვეტილება. ამიერიდან უსასრულოდ საუბარი 50 ლარის ნაცვლად 25 ლარად იქნება შესაძლებელი. თანაც უსასრულო SMS-ებითა და 1 გიგაბაიტი ხარისხიანი ინტერნეტით. ანუ უსასრულო საუბარი ყველა მიმართულებაზე ვრცელდება? დიახ, უსასრულოდ ისაუბროთ ყველა ქსელის აბონენტთა მთელ საქართველოში. თქვენ თუ შეიძლება. რითი განსხვავდება ეს პაკეტი კონკურენტის მსგავსი შედავაზებისგან? იმითი, რომ ბევრად უფრო სწრაფი ინტერნეტია. მალო. უსასრულო საუბრები Geocell-ისგან 25 ლარად. ეს მართლაც მასშტაბური მოვლენაა. თაკო? გარდა ამისა, მნიშვნელოვნად გაუმჯობესთ 10 და 5 ლარიანი პაკეტებით. ამ ყველაფერზე დაწვრილებით ინფორმაციას შეგიძლიათ გაეცნოთ Geocell-ის ვებგვერდზე. მადლობა.